მოგესალმებით. 10 ოქტომბერი ფსიქიკური ჯანმრთელობის საერთაშორისო დღეა. დღეს ჩვენ წარმართავთ დისკუსიას პანდემიისა და ფსიქიკური ჯანმრთელობის შესახებ. ჩვენ ვისაუბრებთ, რა გავლენა აქვს ზოგადად პანდემიას ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე და დაკონკრეტდებით საქართველოს მიგნებებზე. ჩვენ უნდა ვიცოდეთ საქართველოში კონკრეტულად უკვე ფსიქიკური ჯანმრთელობის მქონე პრობლემებს ადამიანებს რა გამოწვევები შეხვდათ პანდემიის დროს. კონკრეტულად ასევე დაინტერესდებით ბავშვთა ფსიქიკური ჯანმრთელობის საკითხითაც. ჩვენ ასევე ვეცდებით კრიტიკული შეფასება წარმოგიდგინოთ არსებული პოლიტიკისა. ჩვენ ვისაუბრებთ ჯანდაცვის სამინისტროს ქმედებებზე ამ მიმართულებით. ჩვენი დღევანდელი სტუმრები არიან ქალბატონი ნინო მახაშვილი, ის არის გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაშის დირექტორი, ასევე არის ანა არგანაშვილი, ის არის პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის დირექტორი და მარიამ ჯანიაშვილი, სოციალური სამართლიანობის ცენტრის ექსპერტი ამ მიმართულებით. პირველი კითხვით გადავალ ქალბატონ ნინო მახაშვილთან. ქალბატონი ნინო, ისაუბრებს ზოგადად აი ამ გავლენების შესახებ, რა გამოწვევა ჰქონდა ფსიქიკურ ჯანმრთელობის პოლიტიკას, მის პაციენტებს და ზოგადად მოსახლეობას ამ მიმართულებით, როდესაც პანდემია დაიწყო. და ასევე ქალბატონ ნინოს აქვს საინტერესო კვლევის შედეგები. ეს კვლევა აღწერს საქართველოში ამ ურთიერთმოქმედების და ამ თანაკვეთის პანდემიისა და ფსიქიკური ჯანმრთელობის თანაკვეთის შესახებ ცოდნას გაგვიზიარებს. მადლობა ქალბატონ ნინო, სიტყვა თქვენი. დიდი მადლობა. ფაქტიურად, როგორც კი დაიწყო პანდემია, მაშინვე დაიდო, ასე ვთქვათ, პროგნოზები ძალიან ცნობილი მეცნიერებისა, რომ უნდა გაფრთხილებულიყავით ჩვენ ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროში მომუშავე ადამიანები და ზოგადად პოლიტიკოსები, რომლებიც ამ სფეროს, ვთქვათ, არეგულირებენ. სამწუხაროდ ეს პროგნოზები გამართლდა ყველა ქვეყანაში, რომელზეც ინფორმაცია მისაწვდომია, აღმოჩნდა, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობის ტვირთი ძალიან დამძიმდა პანდემიის პირობებში და საქმე ისაა, რომ ეს ტვირთი იცვლება, ანუ ტრაექტორიები იცვლება. ჩვენც დიდი მადლობა კვლევის ხსენებისთვის. შარშან და წელს ორი რაუნდი ჩავატარეთ მოსახლეობის კვლევისა, ეს ჯვარდინ სექციური კვლევა, ასევე მოსახლეობის კვლევასთან ერთად ონლაინ გამოკითხვასთან ერთად ეგრეთ წოდებული ჩაბუდებული კოჰორტული კვლევაც გავაკეთეთ. ანუ იმ ადამიანებმა, რომლებსაც თქვენს რომ დიახ თანახმანი ვართ, რომ კიდევ მივიღოთ მონაწილეობა კვლევაში, ამ ინდივიდებთანაც ჩატარდა კვლევა, ასე რომ გვაქვს ინდივიდების მონაცემები და საზოგადოების მოსახლეობის მონაცემები. პირველ კვლევაში 2000-ზე მეტ ადამიანმა მიიღო მონაწილეობა, მეორეში უფრო ნაკლებმა, მაგრამ ესეთი სპეციალური მეცნიერული მეთოდების გამოყენებით, კალიბრირების გამოყენებით ჩვენ შეგვიძლია მაღალი ალბათობები დავსვათ, რა ხდება ზოგადად საქართველოს მოსახლეობაში. ანუ ვილაპარაკოთ, რა არის პანდემიის სტრესი ჩვენი ხალხისთვის და რა ფსიქიკური აშლილობის პრობლემებია პრევალენტური წამყვანი მოსახლეობაში. საქმე ის არის, რომ ალბათ არ გაგვიკვირდება, რომ შარშან და წელსაც პირველი ძიმე შფოთვა, რაც მოდის ადამიანებთან, ეს არის ის, რომ მათი საყვარელი ძვირფასი, რა ვიცი, პირები, ადამიანები შეიძლება დაინფიცირდნენ. ეს არის მაღალი სტრესორი. შემდეგი არის, რომ თვითონ დაინფიცირო სხვა, ანუ რაღაცნაირად ძალიან ემპათიური პასუხები არა. შარშანი იყო ასევე შემოსავალი ეკონომიური სიდუხჭირის შფოთვა, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვხსნით, რატომ წელს აღარ არის. ყველაზე ერთადერთი სტრესორი, რომლის წონამაც დაიკლოს, სწორედ შემოსავლების ტვირთია. ჩვენი არგუმენტაცია არის ის, რომ იმდანად გაიზარდა სხვა სტრესორები, სიკვდილიანობა, ავადმყოფობა, რომ შემოსავლები ჯერჯერობით უკან არის გადაწეული, ანუ გაღარიბების შიში. ვნახოთ, როგორი იქნება, ჩვენ გეგმავთ მესამე რაუნდის გაკეთებას და მერე როგორი იქნება ეს სიტუაცია მოსახლეობაში. თუ შარშან დაინფიცირებისა და გაურკვევლობის სტრესორები იყო წამყვანი,
წელს წამყვანი არის იზოლირების სტრესორები. Სახლში ჩაკეტილობა, სოციალური კონტაქტების არ ქონა, ძვირფასი ადამიანების არ ნახვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და როგორც კი ავიღეთ ეს მონაცემები, ჩვენ ამ წლის გაზაფხულიდან დავიწყეთ მოწოდება, რომ იქნებ შემცირებულიყო, გადაბადებულიყო კომენდანტის საათი, რადგანაც სამი წამყვანი სტრესორი სწორედ სოციალურ იზოლირებას ეხებოდა. სამწუხაროდ გათვალისწინებული არ იქნათია. ამ სტრესორებში წელს რაც წინ წამოვიდა არის ინდივიდუალურ დონეზე არის ოჯახში სახლში ძალადობის პრობლემა, რაც შარშან არ იყო და რასაც ყურადღების მიქცევა ესაჭიროება, ბავშვის მოვლა, რაც დაკავშირებულია სკოლების დაკეტასთან და იმედია რომ ამაზე ერთ-ორ სიტყვას მაინც ვიტყვით დღეს, მაგრამ რა არის ფსიქიკური ჯანმრთელობის თვალსაზრისით, ხო რა ხდება? სამწუხაროდ ის წამყვანი მდგომარეობები, რაც ფაქტობრივად თელსოფლიოს ახასიათებს, ჩვენთანაც გავრცელებულია და იმატებს, ანუ შარშენდელთან შედარებით წელს გაცილებით მეტი გვაქვს დეპრესია. აღმოჩნდა, რომ მოსახლეობის 1/3-ს, ძალიან დიდი ციფრია, 33%-ს აქვს დეპრესიული მდგომარეობისთვის ამახასიათებელი სიმპტომატიკა. ეს არის მეგობრებო უიმედობა, ეს არის უინიციატივობა, ეს არის უინტერესობა, უაღრესად ძიმე გონებ განწყობილობა, ძილიანობა, ან უძილობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ორჯერ არის გაზრდილი პოსტტრავმატული სტრესული აშლილობა, რაც ნიშნავს, რომ ადამიანებს აი ეს სტრესორები, რაც ვლაპარაკობთ, ტრავმად აქვთ აღქმული, ანუ ისეთ სტრესად, რომელთან რეაგირებაც ძალიან ძნელია. 24%-ს აქვს პოსტტრავმატული სტრესული აშლილობის ნიშნები. ძალიან მაღალია ადაპტაციური სირთულეები, ამას ველოდებოდით, მაგრამ 50%-ზე მაღალია, როცა 40%-ი იყო შარშან, რაც ნიშნავს, რომ რაღაცნაირად დინამიკა არ არის კარგი. ეს ნიშნავს, რომ მუდმივად ფიქრობს ადამიანი, დატვირთულია ამაზე, ფუნქციონირება აქვს დაკარგული, ყოველდღიურობა, ყოველდღიური რუტინა უჭირს. და ასევე მაღალია შფოთვითი აშლილობა. შფოთვითი აშლილობაც ფაქტიურად ყოველ მეხუთე ადამიანს ახასიათებს, გასაკვირი არ არის. სხვა შორის შფოთვითი აშლილობის პრევალენტურობა იგივე დარჩა, რაც შარშან იყო. რისი თქმა შეგვილია ამ ციფრებზე დაყრდნობით, არის ის, რომ მოსახლეობაში ძალიან მაღალია ფსიქიკური ჯანმრთელობის ტვირთი და სხვანაირი ალტერნატიული თანამედროვე მეთოდები სჭირდება იმას, რომ დროულად ჩავერიოთ, იმიტომ რომ თუ ეხლა გვაქვს თქვათ სუბსინდრომულ, ანუ ქვესღურბლოვან პრობლემებთან საქმე, შეიძლება რაღაც ხანში აღარ ქონდეს ეს და აშლილობა იყოს გაშლილი, რასაც გაცილებით მეტი დრო, ფული, რა ვიცი, რესურსი ესეჭიროება და გაცილებით მეტი ადამიანის ტკივილი, ხო? რაც შეეხება მათ, ვისაც ადრე ჰქონდათ ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები, დიდი მადლობა, რომ ეს ახსენეთ. ფაქტიურად 23%-ში ვინც აღნიშნა, რომ პანდემიამდე ვთქვათ იყო გარკვეულწილად ვთქვათ აშლილობის სიმპტომის მატარებელი, მათში გაცილებით ძვირია ტვირთი, რაც კიდევ ერთხელ მეცნიერულ მტკიცებულებას გვაძლევს, რომ განსაკუთრებული ყურადღება აქვს მისაქცევი მას, ვისაც ჰქონდა აშლილობის პრობლემები, ქრონიკული თუ რა ვიცი ეპიზოდური. ძალიან დატვირთულია ასევე ადამიანები, ვისაც აქვს ქრონიკული სომატური მდგომარეობა, მაღალი არტერიული წნევა, დიაბეტი, სიმსივნე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ასევე ისინი, ვინც უაღრესად ძიმე ეკონომიურ სიდღჭირეში ცხოვრობენ. ხოლო რითი იცავს თავს საქართველოს მოსახლეობა? იცავს იმით, რითაც ფაქტიურად იცავს მსოფლიოს მოსახლეობა. ყველაზე კარგი ადაპტური გამკლავების სტრატეგია არის ვარჯიში და სოციალური ინტერაქციები. ანუ ის, რომ ჩართულნი ვიყოთ ერთმანეთთან, გაზიარებული ქონდეს ჩვენი პრობლემა თუ ჩვენი სიხარული, ეს არის ორი წამყვანი
დამცავი რეაგირების სტრატეგია, რომელიც დაკავშირებულია უკეთეს ფსიქიკურ ჯანმრთელობასთან. უარეს ფსიქიკურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებულია ალკოჰოლის ჭარბად მოხმარება. რასაც ფაქტიურად გასაფრთხილებელი ალბათ მოსახლეობა, რომ შეიძლება რაღაც დროს გვეხმარებოდეს, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში არა. ასე რომ ეს კვლევის შედეგები ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, პოლიტიკის რეკომენდაციას წარმოშობს და ფაქტიურად წესით ინფორმირება უნდა გაუკეთოს ფსიქიკურ ჯანმრთელობის, ვთქვათ, პროგრამებსა და რა ვიცი, სერვისებს. რაც სამწუხაროდ, დიახ, დიახ, ჯერ არ მომხდარა. დიახ. შემდეგ მოგცემთ ამაზე სასაუბროდ სიტყვასაც. ეხლა მინდა ანა არგანაშვილს კითხო კონკრეტულად ბავშვთა საკითხზე. ანა ალბათ ისაუბრებს, რა გავლენა ჰქონდა აი ამ საკარანტინო ზომებს ბავშვებზე, რა გავლენა აქვს ასევე დისტანციურ სწავლას ბავშვებზე და განსაკუთრებით ალბათ შშმ ბავშვთა სერვისების ხელმისაწვდომობა გახდა პრობლემური და აი მათი მშობლების წუხილებიც გაიზრდებოდა. ანა, თუ შეგიძლია მოგვიყვე. მადლობა პირველ რიგში ამ ერთად შეყრესთვის ამ პერიოდულ პერიოდში. სრულად დავეთანხმები ნინოს, რომ გავლენა ძალიან დიდია. ახლა ბავშვების შემთხვევაში კიდე ის არის რთული, რომ თუ უფროსებისთვის ეს არის ცხოვრების ერთი ეპიზოდი და მე ალბათ გვაქვს იმედრო დაუბრუნდებით ისევ ნორმალურ ყოფას, კოვიდამდე ყოფას. ბავშვებისთვის, რომელთაც არ უნახავთ ჯერ სხვანაირი ყოფა, ეს გაცილებით უფრო დიდი ტვირთის მატარებელია. ანუ მაგალითად მოყავთ ხოლმე ესეთი შემთხვევა, რომ თულს დასრული გახდება მაგალითად ცხოვრების რაღაც პერიოდში, ან იძულებით გადაადგილებული პირი, ან ტოვილი, ის უფრო ადვილად ახდენს შემდეგ ძალების აღდგენას, ვიდრე ბავშვი, რომელსაც სხვა გამოცდილება არ აქვს. ანუ ბავშვზე სამწუხაროდ მთელი ცხოვრება გრძელდება. ეს არის ის სამეცნიერო მტკიცებულება, როგორც რომელსაც ნინო, მისი ორგანიზაცია და სხვა მეცნიერები გვაწვდიან. ჩვენ უკვე იურისტებს, ბავშვთა უფლებათა დამცველებს გვაქვს ვალდებულება, რომ ამ მეცნიერებაზე ავაგოთ ჩვენი მართველობა და როგორც თქვენ აღნიშნეთ, რაში გამოიხატება ეს მართველობა? სერვისებში, ადმინისტრაციულ მართველობაში და ქვეყანას როგორ მართავთ. ყველაზე ცუდი მიგნება არის ის ამ პერიოდში, რომ ჩვენმა მთავრობამ აირჩია ესეთი პოზიცია, აი როგორც 2 წლის წინ იყო კოვიდზე გამოუცდელი, დღესაც იგივე არგუმენტი აქვს. ანუ იცით რა, კოვიდი არა წინასწარმეტყველებადია და მე არ ვიცი რა გავაკეთო. ეს იყო ჩვენთვის სამწუხარო აღმოჩენა, იმიტომ რომ აი 2 წლის წინ რაღაც არიწოდე, ეხლა ხო 2 წელი გავიდა და კოვიდში ცხოვრობ. ის მაინც ხო უნდა იცოდე, რომ მაგალითად სკოლებში ბავშვები რო ბრუნდებიან, უნდა დაამატო დამხმარე პერსონალი, იმიტომ რომ ის ტემპერატურაც ვიღაცამ უნდა გაზომოს. აი ეს მიდგომა არ აირჩია. კიდევ ერთი სამწუხარო ის არის, რომ თუ ადრე ჩვენ მართლობა სახელმწიფოს ჰქონდა რაღაც ცდელობები მაინც, რომ საერთაშორისო გამოცდილებები წამოეღო, აი კარგი მართლობის, მაგალითად რომელღაც ქვეყანამ ეს გააკეთა და უშოთ, ან ევროკავშირი აქეთ მიდის. ახლა ამაზეც ხელი ჩაიქნია, როდესაც ვეუბნებით, რომ ყველა ქვეყანაში სკოლები პირველი უნდა გაიხსნას, არა, ამას არ ითვალისწინებენ. ანუ უარი თქვეს კარგი მართლობის მოდელების წამოღებაზეც. უარი თქვეს თავის პასუხისგებლობაზე, რომ რამე ისწავლონ ამ კოვიდ პერიოდში და თითქოს საჯარო მართლობის პირი და ჩვენ დანარჩენი მოქალაქეები ერთნაირი პასუხისგებლობით ვიყოთ და ჩვენ ვერ ვიქნებით მაგალითად შობელი, რომელმაც შეიძლება არ ქონდეს წვდომა ინფორმაციაზე და უნდა რომ ბავშვი გაუშვა სკოლაში, არ არის ისეთივე პასუხისგებელი როგორც მართველი პირი, იმიტომ რომ მას მეტი ინფორმაცია, მეტი პასუხისგებლობა უნდა ქონდეს და თუ არ აქვს ინფორმაცია და პასუხისგებლობა, ალბათ სხვას უნდა დაუთმოს მართველობა. ჩვენ შევეჩეხეთ ამას. არც იღებენ პასუხისგებლობას, არც იღებენ იმ გადაწყვეტილებებს, რომ მაგალითად აუცილებელია სკოლების გახსნა და აი ესე ახანგძლებული მოლოდინის პერიოდში ვართ. ახლა რას ვაკეთებთ ბავშვთა უფლებათა დამცველები? რომ დავინახეთ, რომ ჩვენი მთავრობა არ დგავს ნაბიჯებს, რომ ბავშვები დაიცვას კოვიდისგან, განათლების ნაწილში, ჯანდაცვის ნაწილში, გადაადგილების ნაწილში, წავედით სასამართლოში და გვქონდა იმედი, რომ ადმინისტრაციული სასამართლო მაინც რაღაც მინიშნებას მიცემდა. მაგრამ სულ ტყუილად
არაერთი საქმე წავაგეთ, განსაკუთრებით ვითხოვდით დროებით ღონისძიებებს, სადაც სასამართლომ ჩაგვიწერა ზუსტად იგივე, რომ იცით, კოვიდი ისეთი არაწინასწარმეტყველებადია, ვერაფერს ვერ დავაბალებ ჩვენს მთავრობას, რომ ქმედება განახორციელოს. ანუ სამწუხარო ჩვენმა სასამართლომაც გაიზიარა ეს მიდგომა, რომ ჩვენ თითქოს ვართ რაღაც იზოლაციური, რა ვიცი, ქვეყანა, რომელსაც არ შეუძლია ან რამე გადაწყვეტილებები ნახოს, ან რა ვიცი, ადმე წავიდეს. სამწუხაროა, რომ ეს ერთმანეთს მხარი დაუჭერეს, ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ქვეყანაში უფრო გლობალური პრობლემა გვაქვს, ხო, მართველობის დანაწილების და ურთიერთკონტროლის, რაც წესით უნდა აკონტროლებდეს. Ну, ერთადერთი რაც დაგვჭირდა საერთაშორისო მექანიზმებში იყო წასვლა და ესეც გავაკეთეთ, მაგრამ ეს ცოტა უფრო ხანგრძლივი თემა, რომ დავუბრუნდეთ კოვიდს და ბავშვებს. სრულიად ვეთანხმები ნინოს, რომ ძალიან რთული ვითარებაა განსაკუთრებით სკოლებზე. ანუ არაფერში აღარ ჯდება ეს მოუმზადებლობა. ჩვენ ერთ-ერთი სარჩელის უზრუნველყოფის ღონისძიების ეს მოთხოვნა ქონდა, რომ გთხოვთ სასამართლომ რამე სახით დაავალოს, მთავრობას ჰქონდეს გეგმა იმის შესახებ, რას გააკეთებს ბავშვებზე და სკოლებზე. წავაგეთ ორ ინსტანციაში, სასამართლომ არაფერი არ დაავალო. მეორე რაც სამწუხაროდ ასევე წავაგეთ, მოგეხსენებათ ხო, ბავშვებს რომელსაც აქვთ ციკურ ჯანმრთელობის გამოწვევები, იქაც გაიზარდა სამწუხაროდ თუნდაც სუიციდის რისკი. ისევ ვთხოვეთ სასამართლოს, მას შემდეგ რაც ამოვწურეთ ყველაფერი ადმინისტრაციულ, თქვათ, კუთხით მთავრობასთან, რომ დაევალებინა მთავრობას, შემუშავებინა რაიმე ქმედითი ღონისძიებები ჰქონდა ჩამოთვლილი, რაც შეესაბამება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას ბავშვთა სუიციდის პრევენციისთვის. მე მგონი არაფერი ამაში საოცარი არ არის. ისევ უარი სასამართლო გითხრა, რომ კვლავ ვერ დაავალებს და საერთოდ არ ესმის, რა საჭიროა ამ ყველაფრის გაკეთება. ანუ ძალიან წუხოა, რომ მაშინ, როდესაც ჩვენ მივიღეთ 2 წლის წინ ბავშვთა კოდექსი და ყველამ ვიზე იმეთ, რომ თითქოს კანონის მიღებით ყველა ბავშვი უცებ გახდა დაცული, ჩვენ ამ მუხლების ახსრულებას ვერ ვახწევთ. არც მთავრობა აღასრულებს, არც სასამართლო აღასრულებს. ну, парламентმა მიიღო, მაგრამ მარტო დაწერილი ფურცლები არ ქშოლი. სერვისებზე დავაკონკრეტებ, ანუ სერვისები განსაკუთრებით გართულდა და მადლობა ყველა იმ თავდაუზოგავ მუშაკს, მართლა ექიმებს, პროფესიონალებს, ფსიქიატრებს, რომლებიც თავი გადადეს და ეხმარებიან ბავშვებს, მაგრამ იგივე ფსიქიატრები მოგმართავენ დახმარებისთვის, რომ არ მოიყაროთ ეს ბავშვი ფსიქიატრიულ საავადმყოფოში, არ არის აქ მისი ადგილი. საზოგადოებაში შექმენით რამე რესურსი. ისევ წავედით სასამართლოში, იმიტომ რომ თავმა ისევ უარი გითხა და საბედნიეროდ ერთი შემთხვევა გვაქვს ძალიან წარმატებული, როდესაც სასამართლომ თქვა, რომ და არ შემიძლია არ ვახსენო მოსამართლე დავით წერტელი, რომელმაც თქვა, რომ დიახ, ბავშვი ჭირდება ინდივიდუალური დახმარება და ის არ უნდა იყოს გამოკეთილი ამ კოვიდის დროს ფსიქიატრიულ საავადმყოფოში. ამის საფუძველზე მთავრობა იზოლებული გახდა, სპეციალური პროგრამა შეექმნა. აი ყველა დანარჩენ შემთხვევაში ძალიან გაგვიჭირდა, რომ ვინმესთვის ხმა მიგვეწვდინა და გვეთქვა, რომ ბავშვებს დავეხმაროთ ერთად. მადლობა ანა. მე მარიამს ვთხოვ, რომ აღწეროს რა ვითარება, ასე ვთქვათ, პოლიტიკის დონეზე. ჩვენ ვიცით, რომ გარკვეულწილად უკან არის გადადგმული ნაბიჯები ფსიქიკურ ჯანმრთელობის სისტემაში. ჩვენ საუბრობდით წლების განმავლობაში იმაზე, რომ ქვეყანა რაღაც ტრანსფორმაციულ მოდელებს ავითარებდა, გადადიოდა სამედიცინოდან ბიოფსიქოსოციალურ მოდელზე. ვამბობდით, რომ დეინსტიტუციონალიზაცია იყო მხარდაჭერილი პოლიტიკა და ვაშენებდით, ასე ვთქვათ, ასეთ მულტიპროფილურ სერვისებს იმისთვის, რომ დახურულ ინსტიტუციებში არ ყოფილიყვნენ ადამიანები, მწვავე საჭიროებებს მქონე ადამიანები, და ჩვენ ბოლო 10 წელია, ასე ვთქვათ, ხელს უწყობდით, ასევე ვაკურდებოდით ამ განკერძოების პოლიტიკას, პრივატიზების პოლიტიკას, უფრო ჰაშტ ეფექტიანი რომ გამხდარიყო თითქოს ეს ფსიქიკურ ჯანმრთელობის სერვისები, მაგრამ დღეს, როდესაც პანდემიამ შეჭამა, ასე ვთქვათ, სივრცეც ფიზიკური, ფინანსური, სოციალური მოდელებისთვის, კიდევ უფრო გვიჭირს პოლიტიკის დონეზე ადვოკატირება. მარიამი იცნობს, ასე ვთქვათ, ქრონოლოგიას, ისტორიას აი ამ განვითარებისა, ამ პოლიტიკის და მარიამ თხოვ მოგვიყვე რა ეტაპზე ვართ ახლა.
პრინციპში მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პრინციპში როგორც სათული მაგნიშნა, წლების განმავლობაში ფსიქიკურ ჯანმრთელობის სფერო და სახელმწიფოს როლი ფსიქიკურ ჯანმრთელობის სფეროში არ იყო აქტიური. ძირითადად ეს პოლიტიკა იყო სტატიკურ მდგომარეობაში და არაფერი არ იცვლებოდა, მიუხედავად იმისა, რომ პროფესიული თემი, იგივე ფსიქიატრები, უფლებადამცველები, შიშობ პირები აქტიურად მოითხოვდნენ იგივე დეინსტიტუციონალიზაციას ფსიქიკურ ჯანმრთელობის სფეროში. მთელი რიგი მნიშვნელოვანი რეფორმების გატარებას სამწუხაროდ COVID-19-ის პანდემიის დროს ეს არსებული სტატიკური მდგომარეობა კიდევ უფრო ნათლად წარმოჩნდა, კიდევ უფრო დამძიმდა, მათ შორის ინსტიტუციებში არსებული მდგომარეობა და გამოჩნდა ის, რომ მთავრობის პრიორიტეტი ფაქტობრივად არ არის ფსიქიკური ჯანმრთელობა, თუნდაც რო გადავხედოთ მთავრობის ანგარიშებს COVID-19-ის პანდემიის დროს მიღებული ზომების შესახებ, ფსიქიკურ ჯანმრთელობის საკითხებზე მხოლოდ რაღაც გაკვრით არის ნახსენები და არანაირი შინაარსობრივი დატვირთვა ამ, ასე რომ ვთქვათ, წინადადებებს არ აქვთ, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ რაღაცა ერთწინადადებიანი ანგარიშები, თუ რა გააკეთეს ამ სფეროში და არა ის, რომ იაზრებს მთავრობა ამ პრობლემას, იაზრებს ამ პრობლემის მნიშვნელობას, გადაჭრის მნიშვნელობას და აქ შესაბამისი ხედვა მათი დაძლევის, თუნდაც არაერთიანი, არამედ რაღაცა ეტაპობრივი დაძლევის მიმართულებით. ნამდვილად მძიმეა ფსიქიკურ ჯანმრთელობის სფეროში არსებული ვითარება. ჩვენ ყავს 1000-ზე მეტი ადამიანი, რომელიც არის დიდი ზომის ინსტიტუციებში ფაქტობრივად გამოკეტილი და ვერსად ვერ მიდის, მიუხედავად იმისა, რომ გაეროს კონვენცია შიშობ პირთა უფლებების შესახებ პირდაპირ გვეუბნება ამდენი წლის განმავლობაში, რომ ეს არის უკანონო და ეს არის ადამიანის უფლებების ძალიან უხეში დარღვევა და ღირსების დარღვევა. საქართველოს მთავრობას ამ წლების განმავლობაში არ გადაუდგამ შესაბამისი ნაბიჯები იმისათვის, რომ ელემენტარული ხედვა ქონოდა თუ როგორ განახორციელებდა ამ დიდი ზომის დაწესებულების, ან სპეციალიზებული დაწესებულებების დეინსტიტუციონალიზაციას. გვაქვს იგივე ფსიქიკურ ჯანმრთელობის სფეროში ქმედუნარიანობის რეფორმა, რომელიც ფაქტობრივად ძალიან კარგი კანონები გვაქვს, ანა ამბობდა კიდევაც, მაგრამ აღსრულების მიმართულებით გვაქვს სერიოზული პრობლემები და ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს რეფორმაც ჩავარდა. გვაქვს კანონმდებლობა ფსიქიკურ ჯანმრთელობის სფეროში, რომელიც არ შეესაბამება რაღაც გარკვეულწილად შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს, მაგრამ არის მთელი რიგი მნიშვნელოვანი დებულებები, რომელიც პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის საერთაშორისო სტანდარტებთან და გვაქვს, რა თქმა უნდა, არაეფექტიანი ინსტიტუციური მოწყობა, უწყებათა შორისი კოორდინაცია და შესაბამისი რესურსები არ არსებობს იმისთვის, რომ ეს პრობლემა კარგად დაინახოს მთავრობამ და შემდგომ უკვე მიხედოს. როდესაც საუბრობთ უშუალოდ COVID-19-ზე და პანდემიაზე, ქალბატონმა ნინომაც აღნიშნა, რომ მთელი რიგი საერთაშორისო დონეზე რეკომენდაციები არსებობდა მიმართულებით და მათ შორის კიდევ მინდა დავამატო უშუალოდ ინსტიტუციებთან დაკავშირებით, როდესაც მათ შორის გაეროს დონეზე ზუსტად იყო კარგად აღნიშნული, რომ ინსტიტუციები არის მომეტებული საფრთხის მქონე დაწესებულებები და მთავრობებმა ყველანაირი ზომები უნდა მიიღონ იმისთვის, რომ ჯერ მოხდეს ამ ადამიანების გამოყვანა, მაგრამ მანამდე მაქსიმალურად მოხდეს COVID-19-ით ინფიცირების შემთხვევების პრევენცია. სამწუხაროდ ამ შემთხვევაშიც მთავრობა გამოდგა არაეფექტიანი. მან არა თუ თქვათ, ასე რომ თქვათ, გადადგა აქტიური ნაბიჯები ამ მიმართულებით, შეაჩერა ის რაღაც პოლიტიკის მიმდინარე პროცესები, რომელიც პანდემიამდე ქონდა. იგივე მაგალითისთვის, ქვეყანას არ აქვს ჯერჯერობით ფსიქიკური ჯანმრთელობის სტრატეგია, 2020 წელს გაუვიდავა და ძველ სტრატეგიას და ახლანდელი სტრატეგია არ გვაქვს და დიდი ალბათობით მთავრობა ამის მიზეზად COVID-ს იმიზეზებს, თუმცა ვისაუბრეთ რა მნიშვნელოვანია ამ დროს ქონდეს ხედვა და პოლიტიკა ამ მიმართულებით. ასევე არ არსებობს დეინსტიტუციონალიზაციის სტრატეგია და არ არსებობს შესაბამისი სამოქმედო გეგმა. როგორ მოვიქცევი მე მთავრობა იმისთვის, რომ მოსახლეობის ფსიქიკურ ჯანმრთელობას და მათ შორის ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირებზე განსაკუთრებით ვიზრუნო? რეალურად მიუხედავად აი ამ, ასე რომ ვთქვათ, სტატიკური მდგომარეობისა, როგორც თქვით, აი ეს ნელ-ნელა უკან-უკან წავიდა საქართველოს მთავრობის პასუხისგებლობების აღქმა, იმიტომ რომ როგორც თათული მაგნიშნა, არამხოლოდ ვთქვათ, გააჩერა ეს პოლიტიკის შემუშავების პროცესები, არამედ თუნდაც
არაეფექტიანად განახორციელა არსებული ინსტიტუციებზე, ვთქვათ, მონიტორინგი და ზედამხედველობა და მულტიპროფილურ კლინიკებში, რომელიც არის დეინსტიტუციონალიზაციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე რომ ვთქვათ, საფუძველი, არათუ გაზარდა ამ კლინიკების რაოდენობა, არამედ შემცირდა კიდევაც და ზუსტად ეს არის იმ პრივატიზაციის ძალიან მწარე, ასე რომ ვთქვათ, შედეგი, რომელიც შეიძლებოდა თავიდან არ ყოფილიყო ისეთი კარგად განჭრეტადი და მართლა ყურადღება იყო გამახვილებული უფრო ეფექტიან სერვისის ეფექტიან მიწოდებაზე, თუმცა ვხედავთ ამდენი წლის შემდგომ, რომ ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა. ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს სამინისტრო და მთავრობა, რომელიც არის გაწეული ქვერცზე და ამ პრივატიზაციის შედეგად სერვისის მიმწოდებელს შეუძლია, მათ შორის პანდემიიდან გამომდინარე უმწვავესი პრობლემების შემთხვევაშიც კი, აი ესე დახუროს განყოფილება და ამ ადამიანების ვთქვათ, თემში სერვისის მიწოდების სერიოზული პრობლემების შექმნას. რა შეეხება უშუალოდ დადებით ნაწილს, აუცილებლად უნდა აღნიშნო ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროს ექსპერტების მიერ შემუშავებული გაიდლაინები COVID-19-ის დროს ფსიქიკური ჯანმრთელობის მართვის ნაწილში, იგივე დიდი ზომის რეზიდენტულ დაწესებულებებში, რაც ნამდვილად არის წინ გადადგმული ნაბიჯი. თუმცა ისიც უნდა აღნიშნო, რომ ეს მოხდა, ამის შემუშავება და დამტკიცება მოხდა უკვე წლის შუაში, 2020 წლის შუაში, როდესაც უკვე პანდემია იყო დაწყებული. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ თავრობას წინასწარ არ ჰქონდა არანაირი ხედვა და არანაირი პოლიტიკა COVID-19-ის გავრცელების დროს, რას გააკეთებდა ამ მიმართულებით და რა თქმა უნდა მის მიერ გადადგმული ეს ნაბიჯიც სფეროს ექსპერტების ჩართულობით და მათი ხუა წლის შედეგად გადადგმული ნაბიჯებიც კი არის იყო დაგვიანებული. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ეს პროტოკოლები და ასე შემდეგ შემუშავდა, მაინც ძალიან სერიოზული პრობლემაა მისი აღსრულება, მათ შორის სახალხო დამცველიც მიუთითებს იმაზე, რომ ეს პროტოკოლები შინაარსი უშუალოდ ფსიქიატრიული დაწესებულებების თანამშრომლებმა მაგალითად არ იციან, ისინი მიყვებიან, ასე რომ ვთქვათ, ინერციას, პანდემიამდელ ინერციას. იგივე სახალხო დამცველმა ასევე ძალიან ნათლად აღნიშნა ისიც, რომ არ იცავენ წესებს უშუალოდ, აი დისტანცირების, იზოლაციის წესებს უშუალოდ ფსიქიატრიულ დაწესებულებებში, პაციენტებს არ მიუწოდებათ ინფორმაცია პანდემიის შესახებ და თავის დაცვის შესახებ. მაგრამ ყველაზე ტრაგიკული რაც არის ის, რომ თვითონ ინსტიტუცია არ იძლევა შესაძლებლობას, რომ ამგვარი ცოდნის არსებობის შემთხვევაშიც კი რაღაცნაირად იქ მცხოვრებმა, უკვე მცხოვრებმა ადამიანებმა დაიცვან თავი. იმიტომ რომ ისინი ცხოვრობენ ერთ ოთახში, რამდენიმე ადამიანი, იქ არ არის, ასე რომ ვთქვათ, ელემენტარულად წყალი ხანდახან, ჰიგიენური საშუალებები, თავის დაცვის საშუალებები და ასე შემდეგ, ანუ იზოლაციის საშუალება და ასე რომ ვთქვათ, პირადი სივრცე ამ ადამიანებს არ აქვთ. პლუს ამას ემატებათ ის მძიმე, ასე რომ ვთქვათ, სომატური პრობლემები, რომელიც წლების განმავლობაში დაუგროვდა ამ ადამიანებს და იქ ადამიანები ისედაც, მათი სიცოცხლე ისედაც საფრთხის ქვეშ არის, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ეს სომატური ჯანმრთელობის სერვისთან არ აქვთ საერთო წვდომა და მით უმეტეს COVID-19-ის პანდემიის დროს ეს შეიძლება მათთვის, მათი ძალიან მნიშვნელოვანი რაოდენობისთვის იყოს ლეტალურიც კი. საინტერესო ინფორმაცია, რომელიც მივიღეთ, მათ შორის უშუალოდ აი ამ ინსტიტუციებთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტროდან, იყო ის, რომ მიუხედავად საერთაშორისო დონეზე არსებული რეკომენდაციებისა, რომ მაქსიმალურად მოახდინონ პრიორიტეტიზაცია რეზიდენტულ დაწესებულებებში მცხოვრები ადამიანების და მოახდინონ პროაქტიური ტესტირება, ვაქცინირება და ასე შემდეგ, სამინისტრომ გაქცა პასუხი, რომ ჯერჯერობით შეშმოპირთავ არც პანსიონატებში და არც ფსიქიატრიულ დაწესებულებებში ეს პროცესი საერთოდ არ არის დაწყებული. თითქმის 2 წელი გავიდა პანდემიიდან და ეს ადამიანები არ აცრილან საერთოდ. სამაგიეროდ მიუთითებს იმაზე, რომ პერსონალი იყო პირველ ჯერზე აცრილი და ეს რაღაც სამოქმედო გეგმით ისინი იყვნენ პრიორიტეტულები. აი ზუსტად ეს თუნდაც 0 ციფრი 0 მიუთითებს იმაზე, რომ საერთოდ არ აინტერესებს სახელმწიფოს, მათ შორის პანდემიის დროს, ამ ადამიანების ბედი და საერთოდ მეორე კი არა და მესამე ხარისხოვან მოქალაქეებად თუ არიან საერთოდ დანახულები, ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ დგება. საინტერესოა, რომ ასეთი მწვავე ვითარების დროს სახელმწიფოში გამქრალია ჯანდაცვის სერვისების
ძალიან დიდი ნაწილი პასუხისმგებლობა გამქრალი პირველ რიგში სამინისტროში თითქოს და გადანდობილია ინდივიდუალურ პასუხისმგებლობას, როგორც უკვე ვთქვით, ეს საკითხი და ასევე აი ამ პრივატული კერძო მოგების ლოგიკას. არ შეგვიძლია ყურადღება არ გავამახვილოთ იმაზე, რომ სწორედ აი ამ წლის 2021 წლის აგვისტოს თვეში დაიხურა კიდევ ერთი ფსიქიატრიული განყოფილება მულტიპროფილურ საავადმყოფოში, ეს იყო ევექსის კლინიკა, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ეს საკუთარი განყოფილება გაეუქმებინა, მისთვის აღარ იყო მომგებიანი ამ განყოფილების შენარჩუნება. საკუთარი არგუმენტები აქვს ჯანდაცვის სამინისტროსაც, მაგრამ ჩვენი შეფასებით აქ იყო პრობლემა ადმინისტრირების, პრობლემა მონიტორინგის სახელმწიფო პროგრამისა. სახელმწიფო პროგრამა გამოყოფს ძალიან დიდი რაოდენობით თანხას იმისთვის, რომ ესეთი განყოფილებები შეინარჩუნოს. სამწუხაროდ ის არ ზრუნავს, რომ გაუქმების შემთხვევაში ამოანაცვლოს პროვაიდერი კლინიკა. და თუ აი ამ განკერძოების პოლიტიკის დასაწყისში დაახლოებით 10 წლის წინ ჩვენ მქონდა 3 ესეთი მულტიპროფილური განყოფილება, ერთ-ერთი დაიხურა 2018 წელს ღუდუშაურის კლინიკაში და ამასაც არ მოყოლი არანაირი რეაგირება, ჩანაცვლება და წელს დაიხურა კიდევ ერთი, ქრჩება მხოლოდ ერთი საქართველოში. ძალიან წვავია საჭიროება ასეთი საწოლებისა მწვავე პაციენტებისთვის, როგორც უკვე აღნიშნეთ. და სად არის ხედვა, სად არის გეზი, ეხლა საიტკენ აქვს, სახელმწიფოს არის მთავარი კითხვა. მე მინდა ქალბატონ ნინო მახაშვილს დავუბრუნდი ამ შეკითხვით, როგორი შეიძლება იყოს მომდენო განვითარება საქართველოს რაღაც ჯანდაცვის სერვისებისა, პოლიტიკისა, ფსიქიკური ჯანმრთელობის კუთხით. პირველ რიგში ალბათ მინდა ვთქვა, რომ თვითონ ადამიანებს უთხრა, რომ ისე არ არის, რომ გადაწყვეტილებები სახელმწიფოსი მთავრობისა არ მოქმედებდეს ჩვენს ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე. საქმე ისაა, რომ უცნაურია თითქოს, მაგრამ პირდაპირ აისახება. იგივე მდგომარეობა სახელმწიფოს დონეზე, ხო, აისახება მოზარდთა სუიციდზე. მოზარდი თუ თავს უიმედოდ გრნობს, მოზარდი თუ თავს გრნობს, რომ ვერ იღებს პასუხისმგებლობა, არ აქვს პასუხისმგებლობა, ან არ აქვს გადაწყვეტილების მიღების უნარი სახელმწიფოში, სუიციდის რისკი ძალიან მაღალია. ისევე როგორც ვთქვათ, გაცილებით მცირდება ფსიქიკური ჯანმრთელობის ტვირთი, მაგალითად პირველი ვაქცინაციის შემდეგ. შევისწავლეთ ეს საკითხი და ადამიანებს იმედი უჩნდებათ და ფსიქიკური ჯანმრთელობის ტვირთი მსუბუქდება. ანუ სახელმწიფოს დონეზე მნიშვნელოვანი ეფექტური ადამიანებისთვის მორგებული, ადამიანებისგან მიმართული გადაწყვეტილებები, ანუ პირდაპირაც და ირიბადაც ზემოქმედებს საზოგადოებაზე, ხო? მე ფსიქიკური ჯანმრთელობის სპეციალისტი ვარ და ვიცი მხოლოდ ეს საკითხი და ამისთვის ვთქვათ მოვუწოდებთ სახელმწიფოს, მოვუწოდებთ ჯანდაცვის სამინისტროს უფრო მეტად იყოს ჩართული. ვერ ვიტყვი, რომ არაფერს არ აკეთებენ, როგორ ვთქვა ეს 10 წლიანი სტრატეგიის გეგმა, რომელიც ნუ ვერა და ვერ მივიღეთ, არსებობს უკვე ლამის ერთი წელია კანონმდებლობის ვერსია ახალი კანონისა, რომელიც განსახილველია. სამოქმედო გეგმაზე არის საუბარი, მაგრამ ეს არის ისეთ, როგორ ძალიან ნელა, ინერტულად, არაპროაქტიურად. ესე წინ ვერ წავალთ, უფრო და უფრო უკან ვიდივართ და აი ამ პირობებში, ამ სიურეალისტურ, უმძიმეს პირობებში, როდესაც ადამიანი, ოჯახი, თემი, საზოგადოება იბრძვის გამოწვევებთან გასაბკავებლად, სახელმწიფოს როლი გაცილებით ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში მაგალითად უნდა გაცნობიეროს ფსიქიკური ჯანმრთელობის პარალელური პანდემია მიმდინარეობს. ესე არ არის, რომ ახლა მე რაღაცას ვიზავ და არ ვიზავ. საავადმყოფო, მწვავე საავადმყოფო, მწვავე საწოლების საავადმყოფო იკეტება, რომელიც ერთ-ერთი, სწორედ თქვა მარიამმა, სათემო დეინსტიციონალიზაციის, პირველში სათემო სერვისის ერთ-ერთი ეფექტური მოდელია. ეს გეკეტება, ვითომ არაფერი. მოსახლეობას უზარმაზარი ტვირთი აქვს და არანაირი სერვისის მიწოდება, მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციების და დონორების ხარჯზე. არაფერი არ შეიძლება, რომ სახელმწიფო დაკმაყოფილდეს ამით, ხო? სად არის ინოვაციური სერვისები, სად არის პრევენციული სერვისები, სად არის ამ ადამიანებისთვის ცნობიერების ასამაღლებელი, როდესაც თავს ცუდად გრძნობ, რა ხქნა, საკუთარ თავს როგორ მიეხმარო, არ არის აუცილებელი წამალი და ფსიქიატრი ან ფსიქოთერაპევტი. შეიძლება შენ თვითონაც დადგე ფეხზე, თუ იცი,
რომ ეს პრობლემა ყურადღება მისაქცევია და ასე შემდეგ. სად არის პირველადი ჯანდაცვის ექიმების სისტემური დატრენინგება? მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ეს ქვეყნის საქართველოს ოფისი ჩაერთო და შარშანდელი წლიდან აფინანსებს ამ ტრენინგებს და ვნახეთ რომ ოჯახის ექიმებს მართლაც შეუძლიათ დეპრესიის და შფოთვის ფანტასტიკური ამოცნობას და მართლაც აი უზარმაზარი დატვირთულობის პირობებში მივმართეთ სახელმწიფოს უმნიშვნელოვანი ასე რომ პირველადმა ჯანდაცვამ აიყოს პასუხისგებლობა მიხედოს მოსახლეობას მაგრამ არ არის პასუხი და რეაქცია ხო რასაც ქვია სისტემა ფსიქიკური ჯანმრთელობისა, რომელიც ყველა ქვეყანაში ფაქტურად ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ უამრავი ქვეყანა გამოიკვლია და ლამის 100%-ში ყველა ქვეყნის სისტემა დაზიანებულია. ჩვენთანაც, რა თქმა უნდა, სათემო სერვისების დონეზე ძალიან დაზიანდა, მაგალითად, რეაბილიტაციის ცენტრი დაიკეტა და დაიკეტა, სათემო გუნდებს გაუჭირდათ, ჰოსპიტალური სექტორი საშინელ დღეშია და ჩვენ ვერ ვხედავთ ვითხოვთ ბიუჯეტის გაზდას, ბიუჯეტი იზრდება, მაგრამ ხარისხი, ხელმისაწვდომობა არ იცვლება. იმ ადამიანების ცხოვრების ხარისხი, ვინც ამ პროგრამაშია, არ იცვლება. ასე რომ, იცით რა, აი რა ხა ჩაკეტილ წრეში ვტრიალებთ და არ შეიძლება. უნდა მივიღოთ ასეთი მართებული დავითანხმები ანას ტკიცებულებაზე დაფუძნებული გადაწყვეტილებები ცოტა უფრო მეტად პროაქტიურები ვიყოთ, იმიტომ რომ წინამძღოლ შემთხვევაში ეს პრობლემა შორს მიმავალ შედეგებს მოგვიტანს, განსაკუთრებით ბავშვებზე. იგივე რა გახდა სკოლების გაზდა, გახსნა UNICEF-ი, რომელიც რეკომენდაციებსაც უნდა ეყრდნობოდეს, იგივე განათლების სამინისტრო მოუწოდებს გახსნას ბავშვს. დიახ და საერთაშორისოც მთელი აქციები აქვს რომ აჩვენო სახელმწიფოებს რომ გახსენით სკოლები ეს თუ რაღაც ცუდი ტერმინებით ვილაპარაკებთ უკეთესია ნაკლები ბოროტება ვიდრე რო არ გახსნათ ბავშვს სჭირდება კოგნიტური კომპეტენცია სოციალური კომპეტენცია ემოციური კომპეტენცია ამ კომპეტენციებს ვაკლებთ კოგნიტურსაც კი ამ ონლაინ სწავლებით ვზრდით თაობას რომელსაც მე ვეღარ დავაბრუნებთ ნეირომეცნიერება უკვე აჩვენა რომ ტვინის ის რეგიონები არ ჩავყვები აღარ ვითარდება ანუ უაღრესად დიდ ზიანს ვაყენებთ საკუთარ თავს და მართალი გითხრათ არ მესმის რატო ვაკეთებთ ამას დიახ გაგახსენებთ დაახლოებით ივლისის პერიოდში თვარშები ამზაფულის პერიოდში იყო ამერიკაში ესეთი დებატი რომ უფრო მეტი ბავშვი დაიღუპა სუიციდით ვიდრე კორონა პანდემიით. გასაგებია რომ კორონა პანდემია ნაკლებად ვნებს ესე იგი ბავშვებს ეს მოცემულობა, მაგრამ ხო რაღაცნაირად ახალი დისკურსი წარმოშვა, სწორედ აი ამ შეპირისპირებამ ესეთი სტატისტიკის არის ძალიან პროვოკაციულიც იყო რაღაც ერთ-ერთი სენატორის განაცხადება მხოლოდ, მაგრამ მოყვა დიდი დებატი და აი მართლაც ნინოს ნათქვამი რომ გავაგრძელოთ რა საკეთებს ახლა გააზრებულია თუ არა ეს პოლიტიკა რომ უარესი შეიძლება ხდებოდეს ესეთი უმოქმედობის და ის რომ რადიკალური რეფორმების და ძალიან სწრაფი სვლების გაკეთება ახლა საჭირო თუ იაზრებს რომელიმე ინსტანცია ინსტიტუცია ჩვენ ქვეყანაში მეც გიერთდებით ზუსტად იმის იმპოზიციაში რომ სისტემური გაუმართავობა გვაქვს ქვეყანაში ინსტიტუციებს შორის და ასევე მინდა საკუთარ თავის კრიტიკაზეც ვილაპარაკო ამ პანდემიამ ჩვენ სხვა ასპექტის დაგვანახა თუნდაც აი ვინც ადამიანის უფლებებზე მუშაობთ ჩემთვის აშკარა იყო ის რომ თითქოს ადამიანის უფლებები იურისტებისთვის არის გასაგები და აი მეორე ადამიანი რომელსაც მაგალითად პანდემიის დროს საღამოს უნდა გასვლა ლოკდაუნის დროს სწამლის საყიდლად ის ვერ ხედავს ადამიანის უფლებებს როგორც ინსტრუმენტს აი ამ ხარვესაც დავეჭახეთ და შეიძლება ჩვენ შეიძლება რაღაც ცვლილებების შეტანა მოგვიწიოს ჩვენს მუშაობაში
Na, იმიტომ რომ ადამიანის უფლებები არ არის მხოლოდ პროფესიონალების პირიქით, არავითარ შემთხვევაში, მაგრამ ისე გამოვიდა, რომ აი მაგათად გუშინ მქონდა ესეთი შემთხვევა, ერთ-ერთმა ადამიანმა, რომელიც არ არის იურისტი, მიმართა სასამართლოს რაღაც განცხადებით, რომელიც იყო დაწერილი სხვათაშორის ქმედუნარიანობის თემაზე, მხარდამჭერის დანიშნვაზე. Და როდესაც რეგისტრაციას ცდილობდა თავისი ამ პატარა განცხადების, იქიდან უთხრეს, რომ რატომ არ არის არცერთი მუხლი მითითებულიო. Titkos, მუხლების მითითება სადმე ვალდებულებად გვეწეროს. Არა და ეს ადამიანი ცხოვრობს ერთ-ერთ სოფელში, მან მხოლოდ ისიც ის, რომ პენსია შეუწყდება მის ძურფას ადამიანს, თუ თავისი ფეხით არ წავა სასამართლოში. ისიც გავარკვიე, რომ აი ესე თუ რეფორმა, დიდი რეფორმა გავატარეთ, ჩვენ კი ვამბობთ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ თურმე ადამიანებმა, რომ ხარდაჭერის მიმღებიათ და რეგისტრიდნენ, ურთულესი ბარიერები შეუქმნენით და თურმე უწევთ დაიქირაონ ადვოკატი და გადაუხადონ მას თურმე თანხა, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ადამიანი ვერ ხვდება როგორ გადალახოს ბარიერები. ანუ ხვდებით ხო, შევდივართ კიდე უფრო ახალ ჩიხში. ამიტომ მე მინდა დაგეთანხმოთ, რომ თუ ადამიანის უფლებების სპექტრში დავინახავთ ამ ყველაფერს, ალბათ ჩვენი ძალაუფლებაც რა ცოდნაა, უნდა ისე გავანაწილოთ, რომ აი ზუსტად ის ადამიანი, ვისაც დაეხურა ეს განყოფილება, მიხვდეს, რომ მისთვის ადამიანის უფლებების დაცვა უნდა იყოს პირველი დახმარება. და ამას არ ჭირდება არც მუხლები, ამას არ ჭირდება არც იურიდიული განათლება. როგორც ერთმანეთს მესიჯს წერთ, ისე უნდა შეგვეძლოს ადამიანის უფლებების დაცვა, ჩვენ გავაზიაროთ ჩვენი ძალაუფლება და თუ ვინმე მათ ხელმისაწვდომობაში ხელს შეუშლის, ბარიერებს დაუდგას, მათ უნდა უჩივლოთ, ასე ვთქვათ. ამიტომ ძალიან მომწონს და მივესალმები, რომ ადამიანის უფლებები გახდეს იურიდიული პროფესიის გარეთ გავიდეს თავიდან ბოლომდე და აი რთველი რომ ვერ დაელოდა და რომ დასეტყვა ის ადამიანს, რომ ფიქრობ დროს, რომ ხო ჩემი უფლებაა, რომ ჩემი შრომა მოვიპოვო ისე, რომ არ დამისეტყოს ბუნებამ. და აი რაღაცნაირად იქნება პანდემიამ ჩვენს გვებიძგოს ამ ცვლილებისკენ, რომ დავთმოთ ჩვენი ძალაუფლებები, რაც ჩვენი განათლებით და პროფესიით გვაქვს, და ადამიანის უფლებები უფრო გასაგები გავხადოთ. აი, როდესაც პალატაშია, როგორც აღნიშნა მარიამა, და მას არა აქვს სივრცე და უნდა რომ თავის სივრცე ქონდეს, პირველი რაც თავში მოვიდეს, რომ მე დავიცვა, ხა ეს არ ჩემი ადამიანის უფლება, რომ მე საპირფარეშეში არ მომწონს როგორც არის პირობები. აი ან გავისეირნო კე. მადლობა ანა, მარიამსაც ვთხო. პრინციპში ეს მართლმსაჯულების რგოლი მნიშვნელოვანი იმიტომ გახდა ქვეყანაში, რომ დიდი სისტემური ჩავარდნა გვაქვს აღმასრულებელ დონეზე, საკანონმდებლო დონეზე. რაღაც პერიოდი ბოიკოტირებული, როდესაც იყო პარლამენტი, ხელფეხი ქონდა შებოჭილი და ასევე ვერანაირ რეფორმას ვერ ვადვოკატირებდი და ასევე ვიცით, რომ ბასალური ინსტიტუციების, რაც საერთაშორისო ორგანიზაციების წნეხით ხდებოდა ამ ქვეყანაში ყოველთვის გარკვეული პოლიტიკების შემოტანა, მითუმეტ ეს სოციალური პოლიტიკისა, რომელიც ებმოდა ხოლმე და უნდა ყოფილიყო ნაწილი სხვა რაღაც თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებისა. მაგრამ დღეს ესეთი მოცემულობა შეცვლილია, ანუ თითქოს გლობალური კონტექსტიც იცვლება ჩვენს გარშემო, იცვლება ის, რომ შეცვლილია ის და სტაგნაცია იმ კუთხით, რომ პარლამენტში გვაქვს ეს მდგომარეობა, რაც გვაქვს, სრულებელი ხელისუფლება სრულ კრიზისში მოქმედებაშია და ხო, მართლმსაჯულება გახდა ძალიან ისეთი საჭირო რგოლი, რომელიც ასევე უკვე აღნიშნეთ ამ დისკუსიის დროსაც კიდევ რაღაც გვაფიქრებინებ სისტემურ ჩავარდნაზე. და აი როგორ ხედავ, ეხლა რანაირი ადვოკატირება შეიძლება გავწიოთ ჩვენ, ჩვენნაირმა ორგანიზაციებმა, რა არის ჩვენს ხელთ, ასე ვთქვათ, სამომავლოდ მოქმედებებისთვის. მადლობა საინტერესო კითხვისთვის. მართლა ძალიან რთული სიტუაცია არის, როგორც ჩემმა წინარე მომხსენებლებმა აღნიშნეს, საქართველოში ფაქტობრივად ძალიან ცირია ის პატარა ფანჯარა, რომელშიც შეგვიძლია რომ რაღაცა ტიპის ცვლილებები მოვახდინოთ. თუმცა ფიქრობ, რომ ჩვენნაირი HR-ის ნაირი და აი ადამიანის უფლებებზე მომუშავე ორგანიზაციების როლი ამ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა შეიძლება 10 საქმეზე არაფერი არ გამოვიდეს, თუმცა მე-11 საქმეზე შეიძლება რაღაცა მნიშვნელოვანი პრეცედენტი დაიდოს. ანა ძალიან სწორად აღნიშნა, ზუსტად ეს არის პირველ რიგში გააზრება მათ შორის მართლმსაჯულების ორგანოს მხრიდან, მათ შორის სახელმწიფოს მხრიდან, რომ
ფსიქიკურ ჯანმრთელობა ეს არის უფლება, ადამიანის უფლება და სახელმწიფოს აქვს ამისი ვალდებულება, რომ უზრუნველყოს ამ უფლებით სარგებლობა, ხო? ეს არ არის რაღაც სახელმწიფოს კეთილი ნება, რომ მე მინდა უზრუნველყოფ შესაბამის სერვისებს თუ არ მინდა და თავს დავანებებ და სხვა პრიორიტეტებზე გადავიდე. ნამდვილად და მე არ ვარ რაღაცა როგორც ადრე თქვი რომ რაღაც მესამე ადამიანი, მესამე აქტორი რომელიც ესე ვუყურებ როგორ რეგულირებს ბაზარი ფსიქიკურ ჯანმრთელობას და ადამიანები უმძიმეს მდგომარეობაში ვარდებიან იმის გამო რომ ელემენტარულად სერვისებზე კინა ფინანსურად გეოგრაფიულად ასე შემდეგ ხელი არ მიუწვდებათ მნიშვნელოვანი ამიმართულებით სფეროები რომელიც შეიძლება რომ იყოს ვთქვათ გამოყოფილი პირველ რიგში ეს არის ინსტიტუციებიდან ადამიანების გამოყვანა ძალიან საინტერესო კონცეფცია შემხვდა უშუალოდ ცალკეული საკითხების კვლევისას ეს არის ეგრეთ წოდებული სასწრაფო დეინსტიტუციონალიზაცია emergency deinstitutionalization რომელიც ეხებოდა იმას რომ COVID-19 პანდემიის დროს ინსტიტუციებმა და სახელმწიფომ კარი კი არ უნდა დაკეტოს და ინსტიტუციაში მყოფი ადამიანები შიგნით კი არ უნდა მოაქციოს იმისთვის რომ ეს არ მოხდეს ინსტიტუციები რაღაც აფეთქების კერად იქცეს არამედ მაქსიმალურად უნდა ეცადოს რომ ეს მთელი რესურსები გადაისროლოს ასე რომ ვთქვათ community სათემო დონეზე ბოდიში და მაქსიმალურად გაიყვანოს ეს ადამიანები გარეთ და შეზღუდოს და შემდგომ უკვე აკრძალოს ინსტიტუციებში შედინება სხვა პაციენტების და ადამიანების. ეს იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი რომ ამაზე გვემსჯელა, ამაზე გვიადვოკატირა სახელმწიფოს წინაშე, რომ რაღაცნაირად მათ შორის ხარჯთ ეფექტურობის სულ რო თავიდავანებოთ, ასე რომ ვთქვათ ადამიანის უფლებებს, აი ამაზე დაყრდნობით რაღაცნაირი ცვლილებები მოგვეხდინა, მაგრამ საწუხაროდ ახლა როგორც ხედავთ, სახელმწიფო ამაზე არ ფიქრობს, პირიქით არის ძირითადად კონტროლის და იზოლაციის რეჟიმზე და ამ წესებსაც არიცავს. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო кейსი მახსენდება, ერთ-ერთი ჩვენი кейსი, რომელიც ეხება ზუსტად ინსტიტუციიდან ადამიანის გამოშვებას, როდესაც ინსტიტუციამ წლობით იქ მცხოვრები ადამიანი გამოუშვა გარეთ, ყოველგვარი მხარდაჭერის გარეშე, ადამიანს აქვს საცხოვრისი, რომელიც არის მძიმე მდგომარეობაში, ადამიანს არ ყავს არავინ, ოჯახის წევრი, რომელიც შეიძლება დაეხმაროს. ადამიანის ფსიქოსოციალური საჭიროებები არ არის შეფასებული, დატოვეს 70 წელს სოფლის პირობებში 70 წელს გადაცილებული მეზობლების იმედად. ასე რომ თქვა, ეს დაუტოვეს ეს ადამიანი და ეს მეზობლები რომ არიყვნენ ყოველგვარი მხარდაჭერის გარეშე, ეს ადამიანი სიცოცხლე არის საფრთხეში ფაქტობრივად. აი ეს არის ჩვენი გამოყვანა ინსტიტუციებიდან, ჩვენეული მოდელი, ასე რომ ვთქვათ, და დაბრუნება თემში. რა თქმა უნდა, ეს ესე არ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ამ კონცეფციის მთავარი მიზანი არის ზუსტად ის, რომ სერვისი უნდა განვითარდეს და ეს ადამიანები ესე ქუჩაში არ უნდა დარჩნენ. და ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა ასევე მეორე თემა, რომელსაც მინდა შევეხო, საცხოვრისების განვითარება და საცხოვრისის სერვისების განვითარება. როგორც თქვით, რაღაც წინა წლის ბიუჯეტიც ითვალისწინებდა რაღაც დონეზე ფსიქიკურ ჯანმრთელობის სფეროში საცხოვრისის განვითარებას, მაგრამ ეს ამის ათვისება საერთოდ არ მოხდა და სხვაგან გადადაწყდა. ეხლანდელი ბიუჯეტიც რაღაც დონეზე ითვალისწინებს რაღაც თანხებს ამ მიმართულებით. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება წაიკითხო ეს პროგრამა და თქვა, რომ საცხოვრისის განვითარება არის ძალიან კარგი, ხო? ესე იგი სახელმწიფო შეიძლება წინ წავიდეს. როგორი საცხოვრისის განვითარებაზეა საუბარი? ეს არის კიდე მეორე კითხვა. სახელმწიფო აპირებს, რომ გახსნა სპეციალიზებული ისე მინი ინსტიტუციები, იგივე 20-25 კაციანი ინსტიტუციები, რომელიც შეიძლება, რა თქმა უნდა, უკეთესი პირობები იქნება მთელ რიგ ინსტიტუციებთან შედარებით, მაგრამ პრაქტიკა რეალურად ინფრასტრუქტურული, მაგრამ უფრებრივი თვალსაზრისით, ბევრი არაფერი არ იცვლება. ეს ადამიანი ნამდვილად და გაიჭედა, ასე რომ ვთქვათ, აი ამ 24 კაციან თუ რაღაცა ისე საშუალო ზომის ინსტიტუციებში. ბატ ისიც რომ თანხის აუთვისებლობის პრობლემაც უდგას ხოლმე სამინისტროს, სანამ აი ესეთი ტიპის ჩავარდნები, აი მართველობის ტიპის ჩავარდნები არ მოგვარდება, ყოველთვის იქნება ალბათ ის პრობლემა, რომ აუთვისებელი თანხა შემდეგ სხვაგან გადაიტყორცნოს ბიუჯეტში. ნამდვილად ეს არის. ვისურვებდი, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს თავისი როლი კარგად განსრებული და
ის ვალდებულება, რომ მან უნდა უზრუნველყოს, არა ხელი შეუწყოს, არა დააკვირდეს, არა რაღაც ცალკე მესამე აქტორად იყოს, არამედ უზრუნველყოს ფსიქიკური ჯანმრთელობის უფლება და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რაც შეეხება დანარჩენ ჩავარდნებს, ახლა პრინციპში კანონმდებლობა, უწყებათა შორისი კოორდინაციის გამართულობა, ეს მთელი რიგი სერვისების გადააზრება, ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, თუმცა პირველ რიგში ეს არის როლის გააზრებაზე დადის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ შეიძლება გქონდეს ეს ყველაფერი, მაგრამ არ სრულდებოდეს. და კაბედულ და არაპოპულარულ თუ არაპოპულისტურ გადაწყვეტილებების მიღების უნარზე მე მე მადლობა მინდა გადავუხადო ყველა ჩვენ სტუმარს. 10 ოქტომბერს შეგახსენებთ, ისევ არის საერთაშორისო დღე ფსიქიკური ჯანმრთელობისა. მე უსურვებ წარმატებას ჩვენს სტუმრებს და წარმატებას ადგილობრივი დონის პოლიტიკას და სისტემებს ამ ფსიქიკური ჯანმრთელობის კუთხით. უკეთეს ფსიქიკური ჯანმრთელობის მოსახლეობას. მოსახლეობას. და ჩვენ. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა. მადლობა.